რომ ანუ ხონდა მივიდეთ რომ ესე დევნა დევნაში არ იყვნენ კონკრეტული პარტიები რომ ერთხელდა სამუდამოდ ამ აბორიგენულ მდგომარეობიდან ერთმანეთს გინებიდან განზღვიდან ბანერიდან გადავიდეთ მდგომარეობაში მეც მოთქვენი ერთი სიტყვა აზრი და მე გისმენთ გადავიდეთ მდგომარეობაში რომ არჩევნებს რომ ერთი პარტია წააგებს ან მეორე ერთი პარტია არ უნდა იყოს მრავალ პარტიული უნდა იყოს ეს ყველაზე მაგარია ამაზე ჩვენს გადაცემაში იყო ბატონი ლადოიჭდა და რომ უთხარ რომ მრავალ პარტიული ხო შეიძლება იყოს და შენ ხო იდეალური საქართველო გინდაო და კი მინდა მრავალ პარტიული იდეალური საქართველო არ მინდა არც ის არ ვარ რა ქვია ერთი ადამიანის ო დიდო რაღაცა ღმერთო შეგვი არ ვარ ესეთი ადამიანი მინდა მრავალ პარტიულ ქვეყანაში ცხოვრება სადაც ერთი პარტია დამჩაგრავს მეორესთან მივალ და ვეთქვი რომ ის მჩაგრავს მეორე დამჩაგრავს მესამესთან მეორე და არ მინდა ეს ერთმართველობა ვისუნდა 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 ხო და თუ არ გინდა ვისუნდა თუ არ გინდა აგერგოს მაგერად ხვალ მეგობარი ეხლა რა შეგვიძლია ისე ლამაზად ადავტეხოთ რომ ხაზარაძე გაუწევს წინააღმდეგობას მიშა სააკაშვილს ხაზარაძე გაუწევს ნახეთ როცა ხაზარაძე იქნება ხაზარაძის ნაიდები და ბურჯანაძე გაუწევს წინააღმდეგობას ზაფარაც იქნება როცა ზაფარა გაუწევს ენეც იქნება ერთმანეთზე აუწევს იდეალისტი ხარ იდეალისტი რაღრა მინდა იდეალურ ქვეყანაში და ეხლა წაგებანო ამ საღამოს ბურჯანაძე ერთი კაცი რომ მოვა ო ეს არის ჩემი ღმერთი არ მინდა ეგ გავაგე